ავსტრალიელი მეტეოროლოგების პროგნოზით კი ქვეყანაში უახლოეს დღეებში ტემპერატურა კიდევ უფრო მოიმატებს. ამჟამად ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აღწევს. სიდნეის მოსახლეობა ცდილობს საცურაო აუზებში წავიდნენ, თუმცა ხელისუფლება მათ მზეზე დიდხანს ყოფნას არ ურჩევს. ანალოგიური ამინდია ქვეყნის სამხრეთ ნაწილში. რაც შეეხება წყალდიდობებისგან დაზარალებულ ქუისლენდის შტატს, იქ უდიდესი პლაჟები დახურულია. ციკლონის საშიშროების გამო მიმდინარეობს ტურისტების ევაკუაცია. ტროპიკულმა ციკლონმა იასი, რომელიც საათში 250 კილომეტრის სიჩქარით მოძრაობს, ქუინსლენდის ჩრდილოეთ სანაპიროს სერიოზული ზიანი მიაყენა.